სევსამორე რეზორტი და სპა წარმოადგენს სასტუმრო კომპლექსს, რომელიც მდებარეობს საგურამოში და ოპერირებს 2019 წლიდან. კომპლექსი აერთიანებს სასტუმროს, რესტორნებსა და სპა მიმართულებას, ასევე ღვირის მარანს და აღჭურვილია სხვადასხვა ტიპის ნაგებობებით, მათ შორის ღიადად ახურული აუზებით, სათამაშო მოედნით და პარკირების სივრცით. კომპლექსი მეტწილად ადაპტირებულია. სასტუმრო მოიცავს 45 ოთახს, სამ საკონფერენციო დარბაზს და დასაქმებულია 70-ზე მეტი ადამიანი. გარემოს დაცვითი და კორპორაციული მდგრადობის მიმართულებით დაგეგმილი გვაქვს რამდენიმე საინტერესო ინიციატივა, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ნარჩენების მართვა. სენის კამპანიის ფარგლებში მოვახდინეთ გარკვეული ღონისძიებების პრაქტიკაში გატარება, რამაც გამოიწვია პლასმასის მოხმარების შემცირება სასტუმროში. კერძოდ ეს მოიცავს შემდეგს: მოვახდინეთ პლასმასის დისპენსერების ეკომეგობრული და ინოვაციური დისპენსერებით ჩანაცვლება. დავიწყეთ პლასმასისა და შუშის სეპარირება და ჩაბარება ჩვენს ადგილობრივ პარტნიორთან. საკონფერენციო დარბაზში პლასმასის კალმების მაგივრად სტუმრებს ვთავაზობთ ფანქრებს, ხოლო წყლის პლასმასის ბოთლები ჩავანაცვლეთ შუშის ბოთლებით. პლასმასის კიდევ ერთი კომპონენტი, რომელიც დიდი რაოდენობით გვხსნება ჯერ კიდევ სასტუმროებში დღესდღეობით, ეს არის შამპუნის, გელის და საპონის ერთჯერადი პატარა კონტეინერები. ჩვენ ესეთი კონტეინერები ამოვიღეთ მოხმარებიდან და მათ ნაცვლად ვიყენებთ მრავალჯერად დიდ კონტეინერებს. კომპანია კი, რომელიც გვამარაგებს იდენტური პროდუქტით, ასევე ადგილობრივი მწარმოებელია. ეს პროცესი არ არის ერთჯერადი, რაც ნიშნავს, რომ მსგავსი ღონისძიებები გრძელდება და სხვადასხვა მიმართულებით გვაქვს დაგეგმილი სასარგებლო ცვლილებები. ინოვაციური მიდგომების დანერგვა მომავალში ამცირებს ბიზნესის საქმიანობით გამოწვეულ უარყოფით ზემოქმედებას როგორც გარემოზე, ასევე საზოგადოებაზე. თანამედროვე სამყაროში კორპორაციული პასუხისმგებლობა აღარ არის კეთილი ნება, ეს არის ჩვენი მომავალი და აუცილებელი პირობა ბიზნესის წარმატებისთვის.